მოგესალმებით, მე ვესალმები ჩვენს მაყურებელს და მიეცით ბავშვებს წამალი. ჩვენ ეხა გავიგეთ თურმე აი მთავარი პროპაგანდისტული ხაზი, რომელიც მოამზადეს ქალბატონო ინგა აბასთუმანთან დაკავშირებით, ეს იყო ის, რომ თურმე ბიძინა ივანიშვილის რაღაცა სადამ ხუსეინისეული ახირება კი არ არის ცის გადაკეტვა თავისი სახლის თავზე, არამედ ეს არის მეცნიერების თხოვნა. თხოვნა, რომ მათ სამეცნიერო საქმიანობისთვის აბასთუმნის ობსერვატორიის თავზე ცა გაეწმინდათ და თურმე ეს არის ხელისუფლება, რომელიც თხოვნებს ასრულებს. ხო და ეხა მოგმართავთ პირდაპირ. თქვენი კანცელარიის წინ დგანან უკვე თვეზე მეტია, რამოდენიმე თვეა ბავშვები თავის მშობლებთან ერთად და გთხოვენ წამალს, რომ გადარჩნენ, რომ რამოდენიმე წელიწადში არ დამთავრდეს ლეტალური შედეგით. იმიტომ რომ ამ დაავადების მთავარი პრობლემა ეს არის. ძალიან პატარა ასაკში ამთავრებენ სიცოცხლეს. ერთი ბავშვი უკვე შეიწირა ამ პროცესმა და ამ დაავადებამ. როდესაც არსებობს წამალი და ამ წამალს უნდა ყიდვა და ამას გთხოვენ, ითხოვენ, გთხოვენ, ყველა ფორმით მოგთხოვეს, მაგრამ მათ არ უსრულებთ თხოვნებს. ვიღაცა გაურკვეველ არარაობებს, რომლებიც იმას გთხოვენ, რა ქვია, ვარსკვლავებს შეხედონ, იმათ usრულებთ თხოვნებს თურმე. არავის თხოვნებს თქვენ არ ასრულებთ, იმიტომ რომ არარაობები ხართ, იმიტომ რომ სული არა გაქვთ უბრალოდ, იმიტომ რომ აი ამ რაღაც 14 წლიანმა თავგასულობამ დაგცალათ მთლიანად ადამიანობიდან. და აი ეს მონსტრები, რომლებიც დილით ელოდებიან მესიჯს, ვიღაცა ერთი და რამოდენიმე მონსტრის, რომელიც ამ მესიჯებს წერს და შემდეგ დანარჩენი მონსტრები, რომლებიც უბრალოდ ადამიანებს გვანან, ადამიანების გამომეტყველება აქვთ, მაგრამ არიან ცხოველები და არაფერი არ ესმით. აი ეს არ ესმით. დაავადების ამბავი არ ესმით. ამ ცხოველების ერთ-ერთი ნათელი მაგალითია აი ეს პირუტყვი იმაში რო უზით, ნავში რო უზით და გუშინ ამოვარდა საცულებიდან, რომ მდიდრები და ღარიბები არსებობენ და თურმე ბავშვებიც იხოსებიან და ბავშვებიც შიმშილობენ, ეგ ყველგან ხდებაო. ეს არის გამოსავალი, აი ამ პირუტყვის გამოსავალი ეგ არის, რომ თურმე ყველგან ხდება ეს. ყველგან ხდება. ყველგან ხდება და ამიტომ მოსულა. და გთხოვენ, როგორც ობსერვატორიის მეცნიერებმა გთხოვეს, რომ ცა გადაუკეტოთ და მილიონები დაკარგოს საქართველომ სახელმწიფომ, იმითი, რომ იქ ის გზა გადავა სხვაგან, ძალიან მალე მეზობელ სომხეთში დიდი ალბათობით, აი ეს ბავშვები და მათი მშობლები გთხოვენ სიცოცხლის გადარჩენას. გთხოვენ იმას, რაც შეგწევთ ძალად. ნოდარმა თქვა, არაფერი არ ჯდება ისეთი, რასაც ვერ დაიკლებენ. არაფერი არ ჯდება ისეთი, როგორიც არის მაგალითად 1,800,000-ად შესყიდული ისა, რა ქვია, სუფრები. 1,800,000 სუფრებში აქვთ დახარჯული ბოლო რამოდენიმე თვეში. 35 მილიონი მანქანების შესყიდვაში აქვთ დახარჯული. მართლა ხალხო, ხო არსებობს რაღაცა ზღვარი, რომლის მიღმათაც ჩვენ არა ვართ განსხვავებული პოლიტიკური შეხედულებების, რომლის მიღმაც რაღაცა უსამშობლოებად, სამშობლოიანებად, ქოცებად, ლელოელებად, ნაცებად არ იყოფა ეს ქვეყანა. აი ეს ზღვარი სადღაც ხო არსებობს, სადაც ყველანი ვართ ადამიანები. ადამიანები უბრალოდ, რომლებსაც ყავს შვილები, რომლებსაც ყავს დები და ძმები, მშობლები და ვიცით რა არის ეს სიმწარე. და აი ამას როგორ ვაკეთებთ უბრალოდ? ამას აი ესე ცინიკურად როგორ იღებთ? ამის წინააღმდეგ როგორ იყენებთ აი იმ ბინძურ კანონებს, რომელიც ბოლო ერთი წლის მანძილზე მიიღეთ და უფლებას არ აძლევთ, რომ პროტესტი სრულფასოვნად გამოთქვათ. არაფერს აღარ ვამბობ უკვე ასრულებაზე იმ მოთხოვნის, რაც ამ მშობლებს აქვთ. არამედ პროტესტის უფლებას აღარ აძლევთ. სხვათა შორის სიტუაცია ისეთი შეიქმნა, თაზო, იმ დღეს სტუმრად მყავდა ერთ-ერთი, არა, მე მესმის ემოციის გარეშე ძალიან რთულია ამ რეალობაზე საუბარი, როცა ბავშვების წამალს ეხება საქმე. ერთ-ერთი მშობელი მყავდა იმ დღეს სტუმრად და ის ამბობდა, ის თავად არის ჩართული საპროტესტო აქციებში და მეო საგანგებოდ არ მივედიო ჯანდაცვის სამინისტროში შეხვედრაზე, იმიტომ რომ კახა ციქარიშვილზე მაქვს საუბარი, იმიტომ რომ ვინმეს არ დავედანაშაულებინე პოლიტიკურ ინტერესში და რომ იქ რაღაცა პოლიტიკურად ვაპროტესტებდიო, ანუ შვილი ყავს დაავადებული ამ უმძიმესი დიაგნოზის მქონე შვილი ყავს და კაცი ყვება, რომ იმიტომ რომ მე საპროტესტო აქციებში ვარ ჩართული, აი ამიტომ არ მივედიო. ასევე ჩვენ ვნახეთ იგივე მთავრობის ადმინისტრაციასთან ახალგაზრდა ქალბატონი, რომელიც ამბობდა, რომ მე ბოლომდე ვიყავი ქართული ოცნების მხარდამჭერი, მჯეროდა მათი, ხმას ვაძლევდი მათ, აი ეხლა ვეხვეწები ირაკლი კობახიძეს შეხვედრას და პოლიცია ჩაგვიყენა წინო. ანუ აი ესეთი რეალობაა რა. ერთის მხრივ მშობელი ამბობს, რომ მისი პოლიტიკური პოზიციის გამო არ მივიდა ჯანდაცვის მინისტრთან შეხვედრას და მეორეს მხრივ მშობელი, რომელიც ამბობს, რომ მე თქვენიანი ვიყავი ქართულო ოცნებაო, მაგრამ შენ მე ჩამიყენე პოლიცია და არ გესმის. არ ვიცი რა შეფასება ამას სჭირდება, თან რამდენიმე რა სულ რაღაც ორიოდე წლის წინანდელი გვახსოვს იგივე ხდებოდა აქონდროპლაზიის დიაგნოზის მქონე ბავშვებთან დაკავშირებით, ხო? როგორ უნდა გააგებინონ ეს ხმა ამ ხალხს, არ ვიცი. მე ქალბატონო ინგა, აი არ მინდა ეხლა ეს რაღაცა ამ თემაზე, უბრალოდ ამას ვამბობდი რამოდენიმე თვის წინ, როდესაც კანონი მიიღეს, რომლითაც უზღუდავდნენ უფლებას, ფაქტიურად შეზღუდეს სრულად კონსტიტუციური უფლება გამოხატვის თავისუფლების ამ ქვეყანაში. მაშინ ვამბობდი, აქონდროპლაზიის აქციების მაგალითი მომყავდა, რომ შეიძლება ორგანულად გეზიზღებოდეთ ის პროტესტი, რომელშიც ახლა ჩვენ ვართ დაკავებული და რომელშიც 500 დღეა უამრავი ამ ქვეყნის მოქალაქე დგას და რომელიც ამ ქვეყნის დამოუკიდებლობას იცავს. შეიძლება ეს გეზიზღებოდეს, მაგრამ მოვა მომენტი ამ ქვეყანაში ძალიან მალე, როდესაც აი აქონდროპლაზიის მსგავსად ადამიანებს საკუთარი შვილების დაცვა მოუწევთ. მართლა ვამბობდი ამას და მოხდება ესეთი რაღაც და იქაც იგივეს გააკეთებენ და იქაც იგივეს გამოიყენებენ. კახა ახსენეთ და თქვენ არ გესწავლებათ, ჩემგან კახა არის მე ვისაც ვიცნობ ერთ-ერთი გამორჩეულად პატიოსანი ადამიანი ამ ქვეყანაში. და იცით ტრაგიკული რა არის ამ ყველაფერში? კახა მართალია. მისი იქ ყოფნა აი ამ რაღაც სოციალურ შლამს, რომელსაც იმას ეძახიან, არ ვიცი, ტროლებს, ბოტებს, რაც არ უნდა დავუძახოთ, იმის უკან ხო ადამიანები არიან. შეიძლება 10 აკაუნტს მართავდე, 50-ს Facebook-ზე, მაგრამ ერთი ხო არის იქ ვიღაც ადამიანი, რომელიც იმალება ვიღაცის იდენტობის უკან ცალსახად, მაგრამ ისიც ხო ადამიანია, homo sapiens-ია. ხო ჩვენნაირად ცოცხლობს, ჩვენნაირად დაიბადა, ჩვენნაირად მოკვდება. აი ეს არსებები არიან ამაზე წამსვლელები. არიან ცალსახად ამაზე წამსვლელები, რომ კახა ციქარიშვილის იქ დანახვის შემთხვევაში Facebook-ზე გააჩაღონ აი ეს რაღაცა ღვარძლის მდინარეები, რომ აი ნაცები, აი პოლიტიკოსები, აი ამიტო აკეთებენ, ბავშვებს იყენებენ. ამაზე წამსვლელები არიან, წასულან ასეთ რაღაცეებზე, ასეთ რაღაცები გაუკეთებიათ. ეს ის ხალხია, რომელმაც ხალხო ერთ თვის წინ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის გარდაცვალება გამოიყენა პოლიტიკური მიზნით და გადააქცია რაღაცა პარტიულ მცდელობა ქონდა, გადაექცია პარტიულ ღონისძიება და შეეფუთა როგორც თავისი პარტიული ღონისძიება. ესენი არიან სოციალური პარაზიტები, ქვერწარმავლები, რომლებიც ყველაფერზე, როგორც ჩვეულებრივი პარაზიტი ქვერწარმავალი იქცევა, ისე იქცევიან ყველაფერზე. ოღონდ ამ შემთხვევაში საზოგადოებრივ ქსოვილზე, სულიერებაზე, რა ვიცი, ინტელექტზე, ადამიანებზე, ამაში ვცხოვრობთ. ეს არის რეალობა. მე ვერ გეტყვით რა შეიძლება იყოს გამოსავალი, როდესაც ყრუ კედელს ელაპარაკები, როდესაც ელაპარაკები ადამიანებს, რომლებსაც ნუ რა ურჩევნიათ, რომ პოლიციის, როც ბავშვების ჩვეულებზე, რა დღირს მინისტრის პოსტი, აი სულ მაინტერესებს ხო, აი რაღაც მეც პოლიტიკოსი ვარ, ან პოლიციელის ფორმა რა დღირს, რომელიც გავალდებულებს თურმე რა დღირს მისი რომ შეასრულო ეგ ბრძანება და პოლიციელი რო ხარ, აი ამ მშობელს უდგეხარ წინ, იმიტომ რომ ხმამ არ შეაწუხოს თუ რა ვიცი მე მათმა შეძახილმა, ან არ შევიდეს რომელიმე მშობელი კანცელარიაში. სხვათა შორის, თაზო, ერთი კითხვა მინდა დაგისვათ. აი ძვირი ღირს წამალი, თქვენ მაგალითად რომ იყოთ, საიდან მოიტანდით ამ ფულს? გეტყოდათ აუცილებლად, უბრალოდ დებატები აღარ არსებობს ამ ქვეყანაში და დისკუსიის საშუალება ჩვენ არ გვაქვს. მოდით ვუთხრათ, საიდან შეუძლიათ, როდესაც ძვირი ღირს ბავშვების სიცოცხლისთვის აუცილებელი წამალი, რომ იშოვონ ამის ფული. მოგახსენებთ. 45 მილიონი ლარი უჯდება საქართველოს ბიუჯეტს აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის კულტურის სამინისტრო ქალბატონო ინგა, რომელიც სულ ახლახან შეიქმნა, იმიტომ რომ ერთი უნიჭო პიანისტი, რომელიც ისეთივე უნიჭო პოლიტიკოსია, ქალბატონი ბოლქვაძე, დაესაქმებინა ცადმე. აი ეს რაღაცა უნიჭობის კორიფე, დაესაქმებინა ცადმე, აი ამ არარაობას შეუქმნეს სამინისტრო. 43 მილიონი ლარი ჯდება ამ სამინისტროს შენახვა ყოველწლიურად. ერთ-ერთმა დეპუტატმა, სხვათა შორის ოპოზიციიდან, იქ კითხა უზენაეს საბჭოში თუ არ ვცდები, ამას წინათ იყო, აი უახლოეს დღეების ამბავია, რისთვის რატო არსებობს ეს სამინისტრო და უპასუხა რომ 100 მილიონიანი გრანტი მოვიპოვეთ. აი იმ 45 მილიონს აი ერთ დღეში გავაქრობდი. აი ყველა იმ უსაქმურს, რომელიც იქ არის დასაქმებული, ერთ დღეში გავუშვებდი. 35 მილიონი ლარის მანქანები შეისყიდეს ქალბატონო ინგა უკანასკნელ დღეებში. 35 მილიონი ლარის მანქანებს არ შევისყიდიდი, ორი თვის წინ არ იცოდნენ, აი ეს შესყიდვა რო გააკეთეთ. ორი თვის წინ არ იცოდნენ რომ ამ ბავშვებს პრობლემა ქონდათ. აი ამ შესყიდვას არ გავაკეთებდი. მთავრობა ხო ამისთვის არსებობს. სარეზერვო ფონდი აქვს ამ ქვეყანას, ყველაფერს რო თავი დავანებოთ. მთავრობის სარეზერვო ფონდი, საიდანაც დავხარჯავდი ამ ფულს და არ დავხარჯავდი ფულს იმაში, რომ კასპში ანრი ჯოხაძის კონცერტი ჩატარებულიყოს. ამოვიჩემე, რამოდენიმეჯერ ვახსენე, არაფერი საწინააღმდეგო არ მაქვს. ცხოვრებაში არ მომისმენია რაც მღერის ის კაცი. მაგრამ ხო ვიცით რაც არის, ხო? ხო ვიცით რატო აძლევენ ამის ფულს. ან ნებისმიერი სხვა მის ადგილას ეს რაღაცა გაურკვეველი კარის მუსიკოსები. აი ამათ კონცერტებს არ დავაფინანსებდი, მათ ხელფასებს არ დავაფინანსებდი და ბავშვებს სიცოცხლის გადავარჩენდი. როგორ საერთოდ როგორ გადაგდით ლუკმა პირში? აი ელისო ბოლქვაძისნაირ ხალხს მინდა უთხრა, რომ აი ამაყად იქ ექიდნურად პასუხობდა, რომ არ იცით კულტურის სამინისტრო, ზუსტად ვიცით კულტურის სამინისტრო რა რისთვის გვჭირდება, მაგრამ თქვენ რო არარაობა ხარ და ცარიელი ადგილი ხარ და არაფერში რო არ ჭირდებით ამ ქვეყანას, აი ეგ დანამდვილებით ვიცით. როგორ ძინავს ის ლუკმა, როგორ გადადის, რო იცის, რომ თვითონ აი ამ უაზრობას, ამ მარაზმს იფინანსებს. ან ნებისმიერი ესეთი ორგანიზაცია და ბავშვები შეიძლება შეეწირონ ამ ამბავს. ბავშვები, პატარა ბავშვები შეეწირონ. დღეს ვნახე ახალგაზრდა ბიჭის, 21 წლის ბიჭის ვიდეო მიმართვა, რომელიც ამ დაავადებით არის დაავადებული, რომელიც ამბობდა, ეხვეწებოდა მინისტრს, რომ ეს არ გააკეთოთ, ის ცხოვრება არ გაატაროთ ამ ბავშვებს, რომელიც აქამდე მე გავიარე, 21 წლის ბიჭია. ეს ცხოვრება არ გაატაროთ ამ ბავშვებსო ითხოვდა. და მე ვეუბნები მიშა სარჯველაძეს, რომელმაც ამ ქალაქში უნდა იცხოვროს მერე. აი აქ უნდა ეგდოს მთელი თავის ცხოვრება, ვერსად ვერ წავა დამიჯერეთ, ვერ გაცდება საბურთალოს. აქ ეგდება მთელი თავისი ცხოვრება. აი ვეუბნები როგორ უნდა იცხოვრო ამ ქვეყანაში, რად გიღირს ეგ პოსტი, რა გავაკეთეო, რას იტყვი, რას იტყვი მაქედან რომ წაეთრევი და მაქედან წაეთრევი აუცილებლად. მერე რას იტყვი, რას ეტყვი ამ ხალხს, რომ აი რა გავაკეთეო, ბავშვების სიცოცხლე გავწირეო? ერთი ბავშვი უკვე გარდაიცვალა. და შენ კისერზე იყოს ეგ. და ეხლა რას იტყვი რომ გამოხვალ, რომ აი ეს არის ჩემი პლუსიო, რომ ბავშვების სიცოცხლე არ გადავარჩიო, თუ რას იტყვის მაინტერესებს. სხვათა შორის ბავშვების წამალზე როცა ვსაუბრობთ ამ დროს კონცერტებზე საუბარი რამდენად ადეკვატური არ ვიცი, თქვენ ანრი ჯოხაძე ახსენეთ, ანრი არაჩვეულებრივი მომღერალია ჩემი აზრით და არა, სხვა რამე უნდა ვთქვა, დავასრულო, თაზო, დავასრულო და ადამიანებს თქო ამ ქვეყანაში ალბათ კონცერტის მოსმენაც უნდა და ანრი ჯოხაძის მოსმენაც, მაგრამ აქ პრიორიტეტებზე არის საუბარი. აქ პრიორიტეტი რა უნდა იყოს სახელმწიფოსი, იმაზე არის საუბარი, ისევე როგორც სასკოლო ფორმებზე გველაპარაკებიან და სკოლაში მშიერი ბავშვები არიან, გაკვეთილიდან გაკვეთილამდე პურს ვერ ჭამენ და ამ დროს სასკოლო ფორმებზე გველაპარაკებიან, ისევე როგორც თეატრს სჭირდება განათება, მაგრამ როცა პრიორიტეტებზე არის საუბარი, 800 000-ზე მეტს არ უნდა ვიხდიდეთ მაინც და მაინც აი ამ მოცემულობაში, ისევე როგორც წეღან ნოდარმაც ახსენა პოლიციის ერთდღიანი ზეიმის აღნიშვნისთვის 1,900,000-ია თუ 1.5 მილიონი. აი ამ პრიორიტეტებზე არის საუბარი, რა საკვირველია და უნდა იყოს განსაზღვრული და პლუს ამისა, როცა ჩვენ ვიგებთ თაზო ყოველ მეორე კვირას ხან საბავშვო ბაღების ასაშენებლად საჭირო ფული შეჭამეს, ხან სოციალურად დაუცველების საჭმლის ფული, მინისტრი აგერ ციხეში უზით ჯარისკაცების ფული და მერე იქ ჩინოვნიკებს თუ ვიღაც კომპანიების წარმომადგენლებს გირაოს ახდევინებენ და გარეთ უშვებენ და ამ დროს ჩვენ სახეზე გვყავს უდანაშაულო უამრავი პატიმარი. აი ამ რაღაცა არანორმალურ რეალობაზეა რა აქ საუბარი. ამობრუნე, გამრუდებული სარკეების ქვეყანა არის. არა, შეხედეთ, რაღაცეები არის, რასაც შეიძლება პოლიტიკური ნიშნით იყოფოდეს და შემდეგ, მაგრამ უკვე როდესაც მთელი, აი ამაში არიან, აი ამ სპირალში არიან, ეს თქვენ ჩემგან ნამდვილად არ გესწავლებათ, ამდენ წელია ჩემზე ბევრად უკეთ გესმით, რას ნიშნავს კომუნიკაციები, რას ნიშნავს აი კომუნიკაციის ფორმები. როდესაც შენ წამლავ მთელ შენ სისტემას პროპაგანდით, ანუ იქ მერე აი ეს ხაზი იშლება, ყველაფერზე ტყუილის ლაპარაკი გიწევს. მერე როდესაც შენ ქმნი კორუფციულ სისტემას და ეხლა კორუფციასთან ბრძოლას არავინ არ დაიჯერებს, იმიტომ რომ ქართული ოცნების მოდელი არის კორუფციული და აი ეს ყველაფერი ხო გამოჩნდა, ხო, რაღაც სუსის უფროსი იქნება, ერთი მინისტრი, მეორე მინისტრი, პრემიერ-მინისტრი, ყველა ამაში იყვნენ გასულები. აქაც ანრი ჯოხაძესთან რამე საწინააღმდეგო კი არა მაქვს, ადამიანები არიან, ვისაც ამ ქვეყანაში ის ამ კაცის მოსმენა მოსწონს. მე ვამბობ, რომ სარეზერვო ფონდზე ვლაპარაკობ. სარეზერვო ფონდი, რომელიც ისა რა ქვია, სტიქიური უბედურებებზე არის გათვლილი, ფორს-მაჟორებზე, განსაკუთრებულ შემთხვევებზე, იმისთვის, რომ სწრაფად, ეფექტურად საპარლამენტო კონტროლის ან სხვა მექანიზმების გარეშე. დაიხარჯოს სახელმწიფო ფული, რომ სახელმწიფო მოქნილად დახარჯოს ეს ფული და არ სჭირდებოდეს ის პროცედურების გავლა ბიუროკრატიის, რაც სტანდარტული წესით სჭირდება ხოლმე ბიუჯეტის ხარჯვას და რაც სწორია. ეს არის მიზნობრიობა, მაგრამ აქ ხო რატო ხარჯავს ამ ფულს, ხო? რატო გახარჯა სარეზერვო ფონდიდან? იმიტომ რომ იქ კორუფცია არის შესაძლებელი. რატომ დახარჯა 1.5 მილიონი თუ და მეტი 1.5 მილიონი ლარზე პოლიციის დღეზე პირდაპირი შესყიდვის წესით? იმიტომ რომ იქ კორუფცია შეიძლება, იქ შეიძლება მოარგო და პირდაპირ ამოარჩიო კულტურის მინისტრის რომელიღაცა მეგობრის კომპანია და იმას მიცე ეს ფული. აღარ დავკონკრეტდები ვიზეა ლაპარაკი. კონკრეტულ კომპანიას მოარგო, იმას მიცე ეს ფული. თორე რა, არავინ არ იცის, რამე ის არის, რა მთვარის კალენდარზეა მორგებული პოლიციის დღე, ანუ ცვალებადია, მოძრაობს? ხო ერთი დღეა, ხო? ერთ დღეს არის პოლიციის დღე ამ ქვეყანაში. რათ უნდა ამას პირდაპირი შესყიდვა? ხო შეგიძლია რომ ბიუჯეტში წინასწარ დაგეგმო და ტენდერი ჩაატარო ნახევარი წლით ადრე ამ დღისთვის, მაგრამ არა, კორუფცია არის აქ მთავარი. მთავარი არის კორუფცია, მთავარი არის რომ ვიღაცამ ფული ჭამოს და ჭირსად წაუღია ყველაფერი დანარჩენი, ხო ეხლა ნოდარის ანონსს უყურებდი, ნოდარ მელაძის შაბათის და იქ იყო ლაპარაკი, ხო, აგერ ერთ-ერთი ბოლო ამბავი სოციალურად დაუცველების სასადილო, უფასო სასადილოები და იქ იპარავენ ფულს, ამ 3 მილიონი იქიდან მოიპარეს. ანუ ადამიანებს, რომელსაც ისე უჭირთ, რომ აი ამ სიღარიბის სპირალში არიან, რომ აი ასე ცხოვრობენ, რომ შიათ და უწევთ უფასო სასადილოში შეარული და იქიდან გამოკვება იმ ადამიანებს ფული მოპარეს ხალხო. ბაგა-ბაღის აღსაზრდელებს ფული მოპარეს. ანუ ბაგა-ბაღის აღსაზრდელებს რაც უნდა მოხმარებოდათ, ფული მოპარეს. ანუ შეხედეთ უფასო სასადილოებში ფული მოიპარეს, ბაგა-ბაღის აღსაზრდელებს ფული მოპარეს, ჯარში ფული მოიპარეს. მერე ტიპი, რომელიც ჯარს აჭმევდა გაფუჭებულ საჭმელს ქალბატონო ინგა, ეხლა გირაოთი გამოუშვეს. ანუ კაცი დაიჭირეს დანაშაულისთვის, რომელიც არის რომ საქართველოს შეიარაღებულ ძალებს კვებავდა კვებისთვის, ადამიანის სიცოცხლისთვის უვარგისი პროდუქციით. ეს არის, არ ვიცი, სამშობლოს ღალატთან გათანაბრებული დანაშაული ბევრ ქვეყანაში. სამშობლოს ღალატია, დივერსიაა, შეიარაღებული ძალების მოწამვლა. და აი ეს კაცი, აი ეს ვიღაც არარაობა, რომელიც წესით უნდა ლპებოდეს ყველაზე მკაცრ ციხეში, ეს გამოუშვეს გირაოთი. და მოგონილი ბრალდებით ალეკო ელისაშვილი ზის იმაში, რა ქვია, ტერორიზმის მოგონილი ბრალდებით ზის ყველაზე მკაცრ ციხეში საქართველოს და შვილებს არ ნახებენ. ლევან ხაბეიშვილი ზის, იმიტომ რომ ტელევიზორში რაღაც თქვა, პოლიტიკოსმა ქალბატონო ინგა ტელევიზორში რაღაც თქვა და ამის გამო ზის აგრეთვე ყველაზე მკაცრი წესით და შვილებს არ ანახებენ. აი ამაში ვცხოვრობთ. მზია ამაღლობელი ზის ვიღაცის ხელის სახეს სილის გაწმისთვის, ქალის მიერ მამაკაცისადმი სილის გაწმისთვის, რომელიც ამას იმსახურებდა თან. ამის გამო ზის ციხეში. მაგრამ ის კაცი გირაოთი გამოუშვეს. საპროცესო შეთანხმება დაუდეს მინისტრის მოადგილეებმა, რომელიც აი ახლა რო ჩამოვთვალე ამ კორუფციულ დანაშაულებებში იყვნენ გასვრილი, ეს ადამიანები გამოუშვეს გირაოთი ან საპროცესო შეთანხმებით, იმიტომ რომ სხვები დააბეზღეს. პრემიერ-მინისტრი ზის ციხეში, უშიშროების სამსახურის უფროსი, უშიშროების სუსის უფროსი ზის ციხეში, კორუფციის ბრალდებით აგრეთვე. იმიტომ რომ პარალელურად თურმე რომ ეს კაცი იცავდა ამ ქვეყანას იმისგან საერთაშორისო მასონური კონსპირაციებისგან და იმეებისგან, რა ქვია, გლობალური ომის პარტიებისგან და deep state-ებისგან, უბრალოდ პარალელურად თურქი ბიზნესმენებისგან აი მილიონლარიან იმეებს იღებდა, ქრთამებს. აი ეგეთი კაცია, გენიოსია, სუპერმენ, ბეტმენია, რომ თან ახერხებდა deep state-ის დამაცხებას. ხო ეხლა სუსზე ხო სუსზე გადის ეგ წესით, ხო? მარტო ბიძინას ის ხო არ არის, რა ქვია, შარავანდედი, რომელიც იცავს, ხო? წეს სუსს როცა ამბობ, რომ deep state-ისგან ვიცავთ ქვეყანას და ომისგან გადავარჩინეთ, სუსის უფროსზე იყო ლაპარაკი. ოღონდ თან აი ესე იაფფასიანად პარალელურად თურმე მილიონიან ქრთამებს იღებდა თურქი ბიზნესმენებიდან იმათ ულაგებდა. იქიდან ვერ შემოიპარა deep state-ი. მერე ეს ხალხი სად წავიდა, ის კოლ-ცენტრები სად წავიდა, კაცმა არ იცის. გაქრენ ისინი. სრული აბსურდია. სხვა შორის თაზო მინდა რომ დაგეთანხმოთ, აი გუშინ იყო ლევან ხაბეიშვილის პროცესი და ჩემ ბევრ ადამიანთან ერთად ვუყურებდი საინფორმაციოს და აი ჩვენი სასაუბრო თემის მთავარი კითხვა ეს იყო, რომ რა სიგიჟეში ვცხოვრობთ, რომ პოლიტიკოსი, პარტიის ლიდერი დაჭერილი ყავთ სატელევიზიო ინტერვიუების გამო. მათ შორის ჩემთვის მოცემული ინტერვიუების გამო.. ასეთი რამ არის სრულიად წარმოუდგენელი, თუნდაც ყველაფერს თავი რო დავანებოთ და რაც ლევან ხაბეიშვილის შემთხვევაში ხდება. მადლობა დიდი, მოკლედ ვნახოთ რა გაგრძელება ექნება ამ ამბავს. მე მგონი ეს ეხლა ამ წუთას ნომერ პირველი თემა უნდა იყოს ამ ქვეყანაში. მიეცით ბავშვებს წამალი. მიეცით ბავშვებს წამალი. ეს უნდა იყოს და არის ნომერ პირველი თემა. მადლობა. ეს არის მთავარი თემა და ყველაფერი ამის გარშემო უნდა ტრიალებდეს, სანამ ეს არ ასრულდება. სანამ ეს არ ასრულდება, მაგრამ სამწუხაროდ პრობლემები ძალიან ბევრია, ოღონდ გავაგრძელებთ მერე. ოღონდ ეხა მიეცით ბავშვებს წამალი. გადაარჩინეთ ის ასეული სიცოცხლე, რომელიც ამ ქვეყნისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. არა მარტო იმ ოჯახებისთვის, არამედ ამ ქვეყნისთვის, რომელშიც უარყოფითი დემოგრაფიული მაჩვენებლები გვაქვს. თითოეული ადამიანის სიცოცხლე თუ სახელმწიფოსთვის არ არის მნიშვნელოვანი, ის სახელმწიფო არ არსებობს. იმ სახელმწიფოს აზრი და არსი განწირულია. ამიტომ მიეცით ბავშვებს წამალი. აქ მაინც გამოიჩინეთ ადამიანობა, კაცობა და ქართველობა.